მოგესალმებით, დღის მნიშვნელოვანი მოვლენები თეთერშია ახალი ამბები. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით ინტენსიური თოვის გამო ვაზიანი, გომბორი, თელავის საავტომობილო გზის სასადილო თელავის მონაკვეთზე ავტომობილების მოძრაობა აიკრძალა. გზის აღნიშნულ მონაკვეთზე აკრძალულია მისაბმელიანი, ნახევრადმისაბმელიანი ავტოტრანსპორტისა და 30 ადგილზე მეტი ტევადობის ავტობუსების მოძრაობა. როგორც საავტომობილო გზების დეპარტამენტი აცხადებს, სხვა სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვების გამოყენებით ვაზიანისა და შუამთის მონაკვეთში დასაშვებია. თავისუფალია აღნიშნულ მონაკვეთზე 2 და მეტი წამყვანი ხიდის მქონე ავტოტრანსპორტის მოძრაობა. ასევე თავისუფალია გზის დანარჩენ მონაკვეთში ავტოტრანსპორტის მოძრაობაც. დილას 5 საათზე დაიწყო თოვა. 7 საათზე უკვე გასული იყო ჩვენი ტრანსპორტი და მექანიზმები. ახლა და თელავი ბაკურცი გზის და თავისუფალია. რაც შეეხება ვაზიანი, გომბორი, თელავის 30 კილომეტრიან მონაკვეთს, ამ წუთისთვის უკვე დაყრილია 25 ტონა ქვიშამარილი. პარალელურად მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები. აკრძალულია ამ წუთისთვის პოლიციასთან შეტაკებით სუბუქი ავტომანქანები მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვების გარეშე. რაც შეეხება მაღალი განმადების მანქანებს, მათ თავისუფლად შეუძლია მოძრაობა.